Hi, mommy. გამარჯობა, ჩვენ ვართ აივანზე და ჩვენი სტუმარი არის ბატონი ავტანდილ კრავეიშვილი. რას შეგვისულებთ დღეს? გამარჯობა, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. დღეს შეგვისულებთ ერთ პატარა ინსტრუმენტალურ ნაწარმოებს. სახელი არ ქვია, იმიტომ რომ ახალი დაწერილი არის. კარგით, მადლობთ ისე მოწვევისთვის. ჯერჯერობით მხოლოდ MySpace-ზე, MySpace-ზე.com, Avtandil Kraveishvili. ნახოთ, რომელიც შეიძლება CD-ს გამოიყენოს. ძალიან კარგი მოგებით. Hi, mommy.